საქართველოს აიკიდოს ფედერაციამ ფოთის აიკიდოს კლუბის სპორტსმენებს სემინარები ჩაუტარა. ფედერაციის თავმჯდომარე ზურაბ გავარდაშვილმა კარატისტებს ისიახლეები გააცნო, რომელიც სპორტის ამ სახეობაში ახალი დანერგილია. ფოთის სპორტსმენებს სპორტის ამ დარგში წარმატებები აქვთ, ისინი საერთაშორისო ტურნირების გამარჯვებულები არიან. ზურაბ გავარდაშვილმა ფოთში ყოფნისას აღნიშნა, რომ ბოლო პერიოდში სემინარები არ ტარდებოდა. ფედერაცია ტრენინგების განახლებას გეგმავს და მსგავს შეხვედრებს ფოთში სამომავლოდაც ჩაატარებს. აქვთ საჩვენებელი გამოსვლები, ძალიან ბევრი გაკეთებული, არა მარტო საქართველოში, მე ვიცი რომ ჩვენ სულამენდეს თავგადაც აქვს საჩვენებელი გამოსვლები, ჩვენ სახელით გამოდიოდა. Ну ჩვენ გარკვეული პერიოდი 2 წლის განმავლობაში ჰქონდა არ ჰქონდა სემინარები, ეხლა ვფიქრობ რომ გავაახლოთ უკვე და გავუკეთოთ ხარდაჭერა ფოთის აიკიდოს კლუბს და ეს ხარდაჭერები არის ორ მხრივი, როგორც ჩვენი მხრიდან, ისევე ფოთის აიკიდოს კლუბის მხრიდან. მცირე ოდენი შეწყვეტის გამო არ ხერხდებოდა ოსტატების ჩამოსვლა. დღეს გვაქვს საშუალება და ჩამოვიდნენ სტუმრად ჩვენთან და მოხარულები ვართ. ასე გაგრძელდება ტრადიციულად ყოველწელიწად სემინარები. რა ვიცი, იმედია მომავალში კიდევ უფრო სწავლობა დაინტერესდება ამ სახეობით. დღესაც მივიღე მონაწილეობა სემინარებზე, აიკიდო სემინარებზე, როგორც არაერთხელ მიწვეული ვიყავი აზერბაიჯანში, ბაქოში, ერევანში გამოსვლით აიკიდოთი. ძალიან დიდი საჩვენებელი გავაკეთე, ძალიან კვაკოფილი დარჩა ყველა, ძალიან მიყვარს ეს სპორტი და ძალიან კვაკოფილი ვარ ყველაფრით. სემინარები 2 დღის განმავლობაში ტარდებოდა.